매화 있습니다. 에르티람 타와리 마이츠 თქვა თუმცა ბევრი მთავარიラメ მქონდა რა თქმა უნდა ცხოვრებაში ისეთი რომელიც ახლაც მახსოვს და ყველა არის საფეხურები ვით არის და რომელი საფეხური რომელდემას დავაყენო ახლაც არ ვიცი არა მაგრამ მე მაინც შეხვედრა ამ ადამიანთან ვიტყვი იმიტომ რომ შეხვედრა ძალიან მნიშვნელოვანია ეს მოხდა სადღაც 172 წელს როცა მე გამოვეყე ჩემ მამაჩემის სახლიდან და მამაჩემმა რაღაც შეიძინა პატარა ну ხოხებით იყო ეს დიდი აფერი იყო ოთახ ნახევარი იყო სადაც მე ჩემი ერთი შვილი და მეორე შვილი მოდიოდა უკვე და გავხდი მეზობელი ერთი ადამიანის და ამ ერთ ადამიანთან მეზობლობამ შეცვალა მთელი ჩემი ცხოვრება. და რაღაცნაირად მეც ვითომ აი ხელოვნებასთან არა, იმიტომ მე დამთავრებული ქონდა მაშინ ინსტიტუტი პოლიტექნიკური ვაბარებდი რაღაც უსნაურეს, სამთო ინჟინერი გავხდი, იქა ძალიან მნიშვნელოვანი ამბებია ჩემ სამთო ინჟინერობა და შახტებში მოღვაწეობა და მუშაობა ძალიან კარგად მახსოვს, მაგრამ აი ამ ადამიანთან შეხვედრამ სხვაინერად სხვა ჭკუაზე დამაყენა. იმან რეალურად ამ დავასახელებ მას ეს არის მარკი პოლიაკოვი თბილისელი, რომელიც ახლა ცხოვრობს ნიუ-იორკში, აი ახლა ახალხანს გახდა 73 წლის, ანუ 2 წლის ჩემზე დიდია. დამთავრებული აქვს ჩვენთან თბილისელი კაცია, აკადემია სამრეწველო გრაფიკის. უნიჭერესი ადამიანია და ამ უნიჭერესმა ადამიანმა ესე იგი მე შემაგდო ხელოვნებაში. აი სულ რაღაცას რო შე რაღაცებს რო განვიცდი ზოგი სულ ხარ ხარ ბედნიერი ამ ხელოვნებით არა ის ტკივილის მომტანი საერთოდ ადამიანი ზოგი ცხოვრობს კარგად შენც დავისთვის ცხოვრობს რაღაც არაფერი არ წუხებს არა აი კიდე შენ ხელოვნებაში ხელოვნება სერიოზულ ხელოვნებაში თუ ხარ შენ განიცდი რაღაც წნეხს უამრავ მთელი სამყაროს წნეხს განიცდი შეიძლება და ამ ეს ყველაფერი გამიკეთა. როგორ გამიკეთა მეაზე არა ვარ. თვითონაც ხო იყო ხელოვანი და რატომაც დაინახა როგორ შე ჩემში რაღაც წინაპირობა და უბრალოდ მიბიძგა. ხოჩუშ პირველი ჩემი ფოტო გამოფენაც გაკეთებულია მის დაჟინებული იმით რა ქვია ზეწოლის შედეგად. იმიტომ რომ მომადგა შენი რომ 20 წელი თუ იღებს სურათებს რატომ არ გინდა ერთი გამოფენა გააკეთო და ყველაფერი და ძალიან ცუდ დღეში ჩავარდი, იმიტომ რომ მე რეალურად 20 წლის ფოტოგრაფმა, ну 20 წლის სტაჟიანმა, ვითომ ფოტოგრაფმა 15 სურათი ვერ ვნახე ისეთი, რომელიც იმსახურებდა ჩამოკიდებს, მაგრამ მაგან ყველაფერი გააკეთე, რომ მე გამოფერას გამეკეთებინა, იმუშავა მე რეჩებზე და რაღაცნაირად ისე უცნაური იყო ეს ჩვენი ყოველდღიური შეხვედრები ქონდა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მეზობლები იყავით, ერთ ბოდიში ტუალეტში დავდიოდით და ერთ აივანზე ცხოვრობდით პრაქტიკულად და საღამოს, ყოველ საღამო ერთად შეხვედრა ქონდა, სულ ჩაისმა იყო, სულ განხილვა იყო, რაღაც სპექტაკლების, კინოების, იმების, ძალიან ისეთი ცხოვრება ქონდა და აი ამაც შეხვედრა, მაგრამ ეხლაც ვარ ჩვენ ისეთ კონტაქტში ვარ, ძამირეკავს, დაურეკავ, ეხლა დღევანდელი ტექნიკურ საშუალებებს გაძლევს აბსოლუტურ შეუზღუდავ კომუნიკაციას და მეც ახლა მივწერე და ისეთი кай წერილი მომწერა რომ შენ იურაო და რაღაცა შენ სულ რაღაცაეთ მაქებს მეც ვაქებ ერთმანეთს ვაქებ რაღაც უცნაურ სიტუაციაში ვარ ერთმანეთს ხება ძალიან კარგი ადამიანს უნდა რაღაცი დაეხმა რომ მე მგონი ეს ხება არ არის ზედაპირული რა იმიტომ ჩვენ ერთმანეთში უყურებ და ჩვენ ძალიან განსხვავებულები ვარ სხვადასხვაობთ ყველნაირად განსხვავებულიოთ განსხვავებულად უყურებთ განსხვავებულად რაღაცა ბევრ ამას ის ძალიან ისეთი ამერიკელი გახდა ძალიან low obedient როგორ კანონ მორჩილი მე კიდე კანონ მორჩილი ყავი მანამდე როცა ის არისო კანონ მორჩილი ხო მე გავხდი outlaw და ის კიდე კანონ მორჩილი უფრო მეტად ანუ ერთმანეთში მაგრამ ვეწყობით ძალიან ახლოს ვეწყობით და სულ ამბობს მაგას შემთხვევის ერთადერთი ბედნიერება იქნებოდა რომ შეყოფილიყავით ჩემთან იქ და მე ვფიქრობ დიდი ბედნიერება იქნებოდა ჩვენთვის და საქართველოს დრო ის ყოფილიყო აქ და არ წასულიყო იქ იმიტომ რომ იმიტომ შეიძლება უფრო მეტი გაეკეთებინა ჩვენი ქვეყნისთვის სადაც დაიბადა. ხო და ერთი პატარა ამბავი გამახსენდა ახლა. ცოლები გაუშვით ჩვენ ცოლები მანგლიში თავის ბავშვებიანად და ჩვენ დავჭით მარტო ამ აივანზე ვართ, ვხდებით უკვე შეგვილია 2 საათამდე, 3 საათამდე, 4 საათამდე ასე ვზივართ ჩაის ვავ და ლაპარაკობთ კომპოზიციო, ათვალებთ ჟურნალებს, ფოტოკომპოზიციო. მარკი არის გრაფიკოსი და ამ გრაფიკოსობით სხვაში იმ გრაფიკაშიც დაინახა ამ ფოტოგრაფიული ელემენტები და მე სხვადასხვა ოპტიკას ვიყენებდი, ის მე ხატავდა სხვადასხვა ოპტიკით დანახვის თუ ადამიანი თავის თვალით რო უყურებს, ის რეალურად ნორმალურ ობიექტივით იყურება და არა ფართეკუთხიანი და არა ტელეობიექტივით, მაგრამ იამ სურათების გავლით თვითონაც ხატავდა ასე უცნაურად და ჩვენ ვაქვს კომპოზიციაზე საუბარი და მახსოვს რომ უკვე მეძინე, მე პირადად მეძინე, მასაც გონეძინო რა, აი მაგარ ჩაის ვავთ ზლიერს და ჩაით გამოდივარ და არ ვიზინებთ 5 საათი უკვე უნდა გათენდეს, ეს აფხულია ივლისია დაახლოებით და მე ვიგზენი რაღაც ჩხაკუნი აქ. ჩხაკ. ვითომ რაღაცა
ჩაირთო აქ და იგი და აი მასთან მარკთან ურთიერთობის შედეგად მე ამენთო რაღაც უცნაური აი ახლა იმის შემდეგ ვიცი რომ მაქვს აბსოლუტური კომპოზიციის შექმნა. რა თქმა უნდა ამ კომპოზიციაში კიდე ძალიან სერიოზული წვლილი შეიტანა კიდე ფარაჯანოვმა, იმიტომ რომ ის დრო ზუსტად ის დროზე მე ფარაჯანოვს გავისარი და ახლა ფარაჯანოვს ზუსტად გადავერთები, მოვდიოდი მასთან ამბობდიოდი, ის უყურებდა აქ აი ამ თაროს შეხედავდა, აი ამ თაროს ხედავ ერთი ბოთლი როდებსაც და ის გადა ნაცვლია ცოტა გადაიტანე 5 სანტიმეტრით. იმიტომ მისთვის ეს კომპოზიცია ზუსტი იქნებოდა და ხო და ეს კომპოზიცია ჩაჭდა ბოლომდე. ისეთი რაღაც აი ჩხაკუნი მოხდა აქ, რომ ნუ განათდი რა, უშევერთი ვიღაც რაღაცა, რაც ჩვენ არ ვიცით, მე მგონი მithkავს ბევრჯერ, რომ ჩვენ ეგ სამყარო არ ვიცით ბოლომდე და კარგია რომ არ ვიცით კიდევაც, რომ ვიცოდეთ ბოლომდე შეიძლება გავგიჟდეთ. მაგრამ უნდა ვაღიაროთ ის, რომ ის არის ძალიან უცნაური სამყარო და იმ უცნაური რაღაცები ხდება, რომ ხელოვან ადამიანს აქვს საშუალება შეუერთდეს წინ წავიდეს, უკანაც წავიდეს, იქეთაც გაიხედოს და აქაც სამწყოშიც იყოს და წარშულშიც იყოს. აი ესეთი რაღაცა შეუძლია ხელოვანს, ხელოვნებასთან დაკავშირებულ ადამიანს. თუ ის ხელოვნება ნამდვილია კიდე ერთხელ ამბობთ, ჩვენ ცხოვრობთ ფეიკებში და სიმულაკრების დროს, ეხლა ყველაფერი ფეიკი გახდა. და არის რეალური მხოლოდ ის არის, რომ ეხლა მე თქვენ გელაპარაკებით. როგორც კი ამაზე ვიღაცა ისაუბრებს, უკვე ტყუილი შეიძლება იყოს. ხო და ესეთი მომენტიც არის.